იცოლა სუსანას ლიმოჟიდან და საფრანგეთის პარიზის მიდამოებიდან ახალი სერია. მაიამ დაახარისხა ასეთი ფაიფური და ასეთი ჭურჭელი მე ნანახიც არ მაქვს მაია. იშვიათი 1905 წლამდე დამღებია, 1810 წლიდან 1905 წლამდე დამღებია. აი მე დედა. მე დამღები არც ვიცი, ვერც ვარჩევ ერთმანეთისგან, მაგრამ ხვდები რომ რაღაცა ძალიან განსაკუთრებულთან გვაქვს საქმე. როგორ ახერხებს, საიდან ახერხებს, რა ოჯახებიდან გამოაქვს, როგორ მე არ ვიცი. მაიამ დაახარისხა დიდი შემადგენლობით სერვიზებია. 24 პერსონა, 12 პერსონა. 24, 12 და 6. ასე დაალაგა და კიდე ამის გარდა დარჩა ბევრი წვრილმანი ცალკეული თეფშები. ცალკე თეფშები, დიდი თეფშები და პატარა სადილის თეფშები და უფრო პატარა თეფშები. ეხლა უკვე ისეთი წუჭყიანი იყო, რომ აი ხელის მოკიდება შეგეეზარებოდა. ნუ წლების ნადები რა ვიცი საუკუნის ნივთებია და შესაბამისად მდგომარეობაც ისე. გამოყენებული აი ეს ნადები ნივთებია. ნადები ნივთებია, რა შვება, როგორ შვება. შენ პირდა რომ ახალ წლამდე ორჯერ ჩამოგიტანო და ბოლო წამოღებასო ისეთები მომაქვს ახალი წლისთვის, რომ მე ჩამოვყვებიო და ერთი ვნახოთ ერთად, მერე რას ჩამოიტანს და სუსანასაც გაგაცნობთ. მე მგონი რომ ინდივიდუალური შეკვეთით დამზადებული სერვისებია ეს. რას ნიშნავს ეგ მაია, მე ვერ ვხვდები. აი ყველა სასახლეს, ყველა ძვირფას სახლს ჰქონდა თავისი ინდივიდუალური შეკვეთა. 50 პერსონაზე, 48, აი ბევრი რაოდენობა, იმიტომ აქ ამ სერვისებს განსაკუთრებულად გამორჩეული შემადგენლობა, რომ სპეციალური შეკვეთით მზადდებოდა, გამორჩეულად თითო სახლისთვის, თითო ძვირფასი შენობა. ლიმოჟის ქარხნისთვის შემეკვეთა მე. ეხლა შეგიძლიათ ნებისმიერ მართლა ძვირფას სახლს აქ თავისი კერძო შეკვეთა. იცი რა, მე საქართველოშიც გამიგონია მსგავსი ამბავი. თქვენი ინიციალებითაც შეგიძლიათ დაამზადებინოთ. ეხლაც შეგიძლიათ ეგ მოლაპარაკება, მაგრამ ეს ისეთი პასი იქნება, ამას ვერ შევწდებით. ვერა ალბათ. ხო, არ ვიცი, გაკვირვებული ვარ, ჩვენ ახალ წლამდე ვცდილობთ ეხლა ამ ჭურჭლის გაყიდვას, ბევრი უკვე გაიყიდა, ძალიან ლამაზები და ახლობლებმა მიხარია ის, რომ ჩვენმა შინაურებმა წაიღეს, აი ახლობლებმა, ვინც გვიცნობს, ჩვენმა კლიენტებმა, ვინც ბევრი ხანია გვენდობა, ასეთ ჭურჭელი მე ნანახიც არ ამაქვს. ფილმებშიც არ მინახავს, რა ვიცი. აი ზუსტად ფილმის ნახე. რაღაცა გადარეული არ, ყველგან ჭურჭელი ასწრია. სასახლის ნივთებია. ჩვენ 1 დეკემბრიდან, დეკემბრის ბოლომდე 28 დეკემბრის ჩათვლით გავხსნით ამ სივრცის კარებს და ბევრ ადამიანს შეიძლება მოვიდეს და აარჩიოს მისთვის სასურველი ძალიან საინტერესო ნივთი. ამაზე ვარ გადარეული. ეს არც ერთი არ მეორდება. ხო არა, ორი არ არის, აბა სად ამან გამაგიჟა ხელით მოხატულებმა. რა სინაზეა, რა სილამაზეა, არ ვიცი, ვერც წარმომიდგენია. არ ვიცი, აქით ის ცალცალი როგორი კოლექცია დაგროვდა. მეც ჩემთვის ცალცალები ამოვარჩიე. მე სერვიზის კაცი არა ვარ, მე მირჩევნია ფერადი, ვერ ვხვდები რომელი ჯობია, რომელი არ ჯობია. აქით ნახე როგორები ეს ვარდისფერები, ამან მთლად გადამდია. დამყავილებს სახელები ვერ გავაკეთე. ანუ ყველა სერვისი. არა, ეს ფოლიოა, ცის ფოლიო, სკაბიოზა. ხო, მედანათია მე მოვიდა. ამაზე შენ ამბობ, რომ საერთოდ მე-18 საუკუნეა, ხო? საუკუნეა, ეს არის ფაიანსი, ესეც რაღაცა უიშვიათესი ამბავი. არა, ამხელა სინი მე არც ვინახავს, ნახე რომ ხელა. ამაზე მთლიანი გოჭი ან ინდაური თუ რა ვიცი. ეს თქვენ კოლექციაში წავიდა ხო? ამას ვერ გავყიდი. ამ სინს მართლა ვერ შეველევი. ამას სადმე კედელზე დავ. სახელები ამ ყვავილების მიხედვით ბაღის ლარდები, ნიჟარებიანი, ამას რა ქვია? ამას ცის ფოლიო. ცის ფოლიო. ეს ვარდისფერი ძალიან ელეგანტური. აი როგორი ყუნწებია. როგორი ფორმები აქვს. გიჟდები. ის ოქრო რომ აქვს ცოტა ოდნავ. ოქრო ცოტა, იმიტომ აქვს ეს ხო ქსოვილით ხელით არის დატანილი და ქსოვილის აი პატარა ნაჭრით ესე ქსოვილით აკეთებენ რომ არ იყოს სრული დაფარვა და იყოს დაძველებული. არ ვიცი, გადარეული კი ვარ და მე ბევრი არაფრის თქმა არ შემიძლია, იმიტომ რომ მე არ ვიცი ეს ამბავი. ეხლა მინდა იმ ვიტრინაში შევახედოთ ჩვენი მაყურებელი ჩაისევ გადარეული ვარ მაია. აი კვერცხის ნაჭუჭის სითხელია. ერთიც ინიციალებით არის და ესეც იქნება ზუსტად ერთიანო რაც. ამაზე ნაზი მე აღარაფერი აღარ ვიცი. აი ხორბლის ტოტებით არის. ასე ვეძახით ამას ხორბლის ტოტებით. მქონია ამისი სადილის სერვიზი, ჩვენ მქონდა ადრე. ძალიან ლამაზია, ძალიან. რა სითხელია რა? და როგორი ფორმა აქვს ნახეთ, ხელს მთითს მოყვება თითქოს ეს ფორმა შეხედენად. ზე როგორ გადის? და ესეც არის ინიციალებით. იცი კიდე რა მიკვირს, როგორ იყო შეფუთული? რა ქნა ეს სუსანამ ასე როგორ მოახერხა, რომ ასე ჩამოსულიყო, არც ერთი გატეხილი არ იყო. არც ერთი ამდენ ჭურჭელში არ იყო გატეხილი. აი ესეც ყავის ნახე დაგორი. ეს ცალობაში შეგვიძლია დაიშალოს, იმიტომ რომ არა აქვს სრული ნაკრები. ის სრული ნაკრებია, ეს არ არის. ეს ინდივიდუალური საჩუქრისთვის მე მგონი ძალიან კაია. იმან გადამრია კიდე იმ სარძევეს ნახატმა, ნახე როგორი. ეს სარძევე რჩება კოლექციაში, ამას ხელს არ. არა, მაგას ვერ არა. ნახე რა სილამაზეა. ჩემი აღმოჩენა. ძალიან კაი აღმოჩენაა. კი. ეს ვიტრინაც როგორ უხდება. ისაც ხელგეწიფებათ და შეგიძლიათ, მე მგონი რომ უკეთესი სახლში რა შეიძლება შეიტანოს. ნახე როგორებია, შეხედე. ეს ცალ-ცალი თეფშებია, რაც მორჩა რომ დააწყო მაიამ და გადაახარისხა, იქიდან დარჩენილებია. არ ვიცი, გადარეული ვარ. ნახე როგორი სინაზეა. თან მესამართებეც რო აწერია, რომელ ქალაქშია გაყიდული, რომელ მაღაზიაშია გაყიდული. ბევრს აწერია, ძალიან ადვილი წასაკითხია ლიმოჟის სერვისების საერთოდ. მართლა? ძალიან. იმიტომ რომ აქ იმხდენი ინფორმაციაა ზედ უკან. დატანილი. ხო და ეგ ინფორმაციაც ხო ამბავია. ამბავია. ეგ არის მთელი პასპორტი მაგის. ის რომ იყო რომელიღაცა გირლიანდებიანი ასოებითაც იყო, ინიციალებით ოჯახის. გავამგზავრეთ ბათუმში. უკვე წასულა ბოდიშს ვიხდი, კაი ბატონო. ისიც იყო და ინიციალები. გვესტუმრეთ, ყოველდღე ვართ აქ ორშაბათის გარდა და შემოვხედეთ ვისაც გაინტერესებთ სილამაზეები. არა აუცილებელი შეიძინოთ, ნახეთ, იმიტომ რომ სანახავადაც ღირს.